Salami. მოგესალმებით, სხვა არის გა. დღეს რა რიცხვია? დღეს არის 1 აპრილი. შეხა მამენ თქვენთვის 1 აპრილი აღარ არის უკვე, მაგრამ მონტაჟ დრო ჭირდება, მეგობრებო. ხო, 1000 საქმე, მაგრამ ჩვენთვის ხო 1 აპრილია. და მოტყუებაც? მოტყუებაც ხო ძალიან ადვილია. ძალიან ადვილია. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ საყვარლეს სოკარის მომხმარებლებს პატარაზე რო წავეთამაშოთ. რამდენის? ევრო რეგულარულად გადასულია მოდიდან. ახალი რაღაცა რომ შემოგთავაზოთ. რეგულარი ხო გინდა? ხო. შემოგთავაზე პრემიუმს ესეც. ძალიან მაგარი бенზინია. ხო. დაფრინავ რა. ხო, გასაგებია, მაგრამ მე ფასი ფაქსერებს. არა, ხომ არ უგუმრები, სერიოზულობით ვერტიკალური განსხვავება არის უბრალოდ. ჩასმის შემთხვევაში იწევს ფენას. მართლა გეუბნები, მართლა. თუ იყაიდები. ფენიუმი. ანუ ფენა და იუმი. მერევს кай სუფრაიციან, кай. რას უფრა ხაცო, სხვა რაღაცას ველაპარაკე. რას უფრა შეცხრა, რას უფრა. მომისმინე. კაროჩე, მაგარ რაღაცას შემოვთო. ჭიათურაში აქედან 4 წუთი გადაფრინდები, ჩაფრინდები ეგრე. ბიო, ჩამისხი 10 ლიტრა ეგ бенზინი, თქვა ხემამიცი. ფუკენ. დიზელი რა პარა ვარ. ფუკენ, ფუკენ. რა შანსია რა. რა ფარული კამერა გახედე, აბა სათხედა, კამერა სათხედა. არა, არანაირი კამერა, მართლა სერიოზულად გეუბნები. ახალი გამოშვებაა სოკარის. Просто ეს ხო, ხო, ხო და საბურავების კომპანია просто ბლოკავა იგაიგე. და თო ჩუმა ტექნიკურა ჩაგვისხავ რა თუ მინდა რა. არა. არა, მე პრემიუმს არ ჩავასხმ. პრემიუმი. პრემიუმ ჩაგვისხავ. აი 50 ლარიანი. აი ტეკია ხო ეს? არა. აი. აუგარჯეთი? აუტსაიდერი. ჯიგარი ხარ, ჯიგარი ხარ, ჯიგარი ხარ. პრივეტ. სოკარმა გამოუშვა ახალი бенზინი. პრემიუმი ეგრეთ. ხორა ჩას, ხო? გაზ დააწვევი, აფრინდები და ჩაფრინდები სათაცკებით. არა, რას გეღადავი, მართლა გეუბნები ხო, რატო? აბა ეხლა გავარტო, გადავ, მოხალისე ვარ თუ რაღაცა, მართლა გეუბნები, ძალიან სერიოზული რაღაცაა. გავხსენე და რაღაცა. საუბრობთ პრემიუმის შესახებ შესაუბრებოდა, ხო? იქნებ რაღაცაში მაბოთ. რა მახეში ახლა მახის კაცგე ვარ ულად ნამ ა ა ნამუს კაშენ ხო არაფერს არ შეას კარგო დაი მოდი რა ჩავას ხადა ცადოთ რა დავაი მიდი მიდი ჩოკი ჩაგისხა ხო ანუ დავაი გადა 10 ლარი ჩავასხათ დაკოხე გასგან გაიგეთ ეს პარაშუტი გამოვაკვით სტოპ ეხა დაგეთ ხამოებ ზამდე ო და მოხდა? ვერა, ვერა, ვერ გაფრინდი? ვერ გაფრინდი მიმინო. ეჭო რაღაც მომენტში ადიოდა, მაგრამ აი ბოლომდე ხი ვერაცია რა. ვერა, რა. აი მენა გეტყობოდო თოლებში რო გჯეროდე. მომინდომა 10 ლარად ფრენა. მართალია იმედები გაგიცნოთ, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ თქვენ მართლა გაგაფრინოთ ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში. გიგაიხედე? ორგაცილი საგზური ევროპაში. გილოცავ ორი საგზური ევროპაში. სერიოზული ევროპაში. აკერო მე შეგეყოლა. ვიზა გაქვს? არ ჭირდება. აი ვიტორო ვიზა ლიბერალიზაცია, ვიზა ლიბერალიზაცია, ვიზა ლიბერალიზაცია, ვიზა ლიბერალიზაცია. Ах, это чем сегодня?